რა პროცესები ახდენს გავლენას ქვეყნის ეკონომიკაზე, ამაზე ჩვენს მომდევნო სტუმართან ერთად ქართული ოცნების წევრ დავით რაზმაძესთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ შევაფასეთ ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და გარკვეულწილად აისახება ყველა სფეროს. მოდით, ჯერ რომ შევაფასოთ თქვენთანაც, დავიწყოთ იქიდან, თუ რა ხდება დღეს საქართველოში და როგორ აისახება ეს ყველაფერი ქვეყნის ეკონომიკაზე. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს აუდიტორიას და მაყურებლებს. დავიწყოთ იქიდან, რომ უდიდესი ზეგავლენა მოახდინა არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ საფაროზე ამ პანდემიამ. ეხლა რაც შეეხება თვითონ ეს აქციები და პოლიტიკური სიტუაციები, რომელიც ნამდვილად უარყოფითად მოქმედებენ ქვეყნის ეკონომიკაზე. მე თვითონ მეც მიმიღია მონაწილეობა აქციებში და ყოველთვის ფიქრობდი და ვცდილობდი, რომ რაც შეიძლება ნაკლებად ვიმეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ როდესაც შენ ხელს უშლი ტრანსპორტის მოძრაობას, მოსახლეობის გადაადგილებას, შესაბამისად იქ წარმოების ურთიერთობებიც ირღვევა. ამ შემთხვევაში მე მაქვს საუბარი ვიღაცა სადღაც აგვიანებს, ვიღაცა იმ წარმოებას ვერ ამუშავებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად სერიოზულ ზეგავლენას ახდენს ეს პოლიტიკური არამდგრადი მდგომარეობა, მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაზე, სადაც ეკონომიკა არ არის იმ დონეზე განვითარებული, რომ აი ასეთმა მოვლენებმა მასზე ზეგავლენა ვერ მოახდინოს. მე ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკოსი და თითოეული მოქალაქე უნდა დაფიქრდეს ამაზე და ერთი დღით არ უნდა ვიცხოვროთ. მე ვფიქრობ, რომ აი ეს 30 წლიანი თავისუფალი, პირობითად ვიტყოდი, თავისუფალი გარემო, რაც არის უკვე ჩვენი პოლიტიკური თავისუფალი გარემო, რაც არსებობს საქართველოში, ეკონომიკას ვერა ანვითარებს. ეს მე ამიჯერეთ მე ვაკვირდები 90-იან წლებიდან და ყოველთვის როცა აი ეს დემოკრატია, ესე რომ ვთქვათ, ზენიტში ადის, ეკონომიკას ყოველთვის პრობლემები აქვს. მე ახლა დემოკრატიას ვიძახი ბრჭყალებში ვსვამ, იმიტომ რომ დემოკრატია არ არის, როცა ვიღაცა თავის გამოხატვის უფლებებს იყენებს ქვეყნის საწინააღმდეგოდ, სახელმწიფოს საწინააღმდეგოდ და ამ დროს მე ვფიქრობ, ისინი არ ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი რა დარტყმას აყენებს ქვეყანას, ეკონომიკას და მთლიანად სახელმწიფოს და ვფიქრობ, რომ აი ეს ნიუანსები უნდა გათვალისწინებული უნდა იყოს თითოეული მოქალაქის მიერ და როცა არის კომუნისტების პერიოდში ქონდა მხოლოდ მოვალეობები და პასუხისმგებლობა, უფლებები ნაკლებად ქონდა. ეხლა გვაქვს უფლებები და არანაირი პასუხისმგებლობა, არანაირი მოვალეობები აღარ აქვს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. დიახ, ბატონო დავით, აი მუდმივად ესეთ პროტესტის რეჟიმში რომ ვართ ქართველები, აი არაერთი აქცია მახსენდება. სულ არის აქციები, თითქმის სხვადასხვა მიზეზით, ყოველთვის იმართება რაღაცა აქცია. მათ შორის დავიწყოთ პოლიტიკური აქციებით დამთავრებული, თუნდაც ყველას გახსოვს, ჰესებთან დაკავშირებული გამოსვლები. აი ამ ყველაფრის ფონზე მართლაც რომ ყველაფერი კარგად მუშაობდეს ქვეყანაში, ყველა ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, ხალხი ხომ არ გავა და არ გააპროტესტებს, ხო ქუჩაში ხომ არ დადგება. მე მესმის, რომ ის რომ მუდმივად ქუჩაში დგომის რეჟიმი აქვს არჩეული, თუნდაც იგივე პოლიტიკურ პარტიებს, ეს გარკვეულწილად ურტყავს ქვეყნის ეკონომიკას და არის ძალიან ცუდი, მაგრამ მეორეს მხრივ ხომ არის რაღაცა მიზეზები, რასაც ეს ადამიანები ქუჩაში გახავს. რატომ ვართ მუდმივად აი ამ რეჟიმში? თუ დავუშვათ მე ვერ გავიხსენებ იგივე საბჭოთა პერიოდს, სამაგეროდ შემიძლია გავიხსენო მიმდინარე თუნდაც ის 30 წელი, რომელიც თქვენ ახსენეთ და მუდმივად გვაქვს რაღაცა მიზეზი, რომ გარეთ ვიყოთ და რაიმე ვაპროტესტოთ. აი ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? ძალიან ჭკვიანური შეკითხვა. მე ამაზე მაქვს ასეთი პასუხი. ადამიანი, როდესაც მიდის საპროტესტო აქციაზე, რაღაცას აპროტესტებს. ეს ძირითადად ესია, მაგრამ ეს არის ძალიან პატარა ჯგუფი. მე გეტყვით, ახლა ჩემი ოპონენტები ალბათ დაიწყებენ ჩემს შემკობას
შეიძლება ლანდღბას დაიწყო, მაგრამ რო არა ვთქვა არ შეიძლება. აი ეს ბოლო აქცია, რომელიც სააკაშვილის განთავისუფლებას მიეძღვნა და 60,000 რო აანონსებდა სინამდვილეში 15,000-ზე მეტი არ ყოფილა, მაგრამ ესეც საკმარისია პროტესტი რო გამოხატოს ადამიანმა. აი ამ ადამიანებში ძალიან ბევრი იყო ფინანსურად დაინტერესებული. მე ვიცი ნამდვილად, რომ აი ზუსტად ეს ეკონომიკა. ბატონო დავით, აქვე შეგახსენებთ კონტრაქციას, ცოცხებით გამართულ აქციას ამ დღესთან დაკავშირებით, მაშინ იგივე ამ შემთხვევაშიც მოქმედია, რასაც ახლა საუბრობთ. აი ახლა მე გეტყვით, იქ ადამიანები იყო, რომ საერთოდ რატო იყვნენ ჩასულები, ისიც არ იცოდნენ. ჩავიდნენ ისინი, რაღაცა გარკვეული თანხა გადაუხადეს, კვებას დაპირდნენ, ეს არის რეალობა. უშუალოდ მითხრა რამდენიმე ადამიანი და ძალიან მთხოვს, რომ მე ნუ მახსენებთო, იმიტომ რომ აი ზუსტად ახლა მაგას უსმენ ხალხს, რომ ჩვენთან ეკონომიკა ვერ არის იმ მდგომარეობაში და თან ეს დემოკრატია ძალიან მაღალ ხარისხშია და არავის არ უნდა მუშაობა, უნდათ მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი თანხები ვიღაცა მისცეს ან კიდე მერი არჩევნებზე, როგორც არჩევნებზეც გააკეთეს ჩვენმა ოპონენტებმა ფინანსურად დაინტერესეს ამორჩეველი. აი ეს იყო ძირითადად, აი ეს მიზეზი და მიზანი იყო. მე გეტყვით, რომ კი, რა თქმა უნდა, პროტესტის გზნობა არსებობს, მე შეიძლება არ მომწონდეს, რაღაცა ამინდი არ მომწონდეს და მაგიტომ გამოხატო პროტესტი. სიტყვაზე ვიძახი, მაგრამ მე აქ სხვა რამეზე ვიძახი. ეს პროტესტი უნდა იყოს რეალური. ეს უნდა იყოს რეალობასთან უნდა იყოს შესაბამისობაში და ადეკვატური უნდა იყოს მე იმ მოქალაქის პროტესტი, რომელიც თქვა აიხლა მონაწილეობდა ამ აქციებში. დიახ, ერთის მხრივ ჩვენ ვახსენეთ ორი აქცია. ნუ ჯერ ერთი თემა ის არის, რომ მე არც ისე ხშირად არ მინახავს სხვა ქვეყნების მაგალითს თუ ავიღებთ ოპოზიციის კონტრაქციას, როდესაც ხელისუფლება მართავს. ნუ ეს ცალკე საკითხია და ცალკე შეგვიძლია ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბროთ, მაგრამ ცოტა ხნის წინ თქვენ ახსენეთ, რომ ადამიანების დიდი ნაწილი იმ თქვენი შეფასებით 15,000 ადამიანიდან, რომელიც იყო მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით შეკრებილი აქციაზე, უმრავლესობას ჰქონდა ფინანსური ინტერესი. როგორც წესი, ამ ფინანსურ ინტერესს ხოლმე, როდესაც ციფრებში გამოვხატავთ, ძალიან ხშირად გვსმენია, რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც 10 ლარის და 20 ლარის გამოიდგნენ აქციაზე. თუ მართლაც ესეა, ბატონო დავით, თუ მართლაც ჩაგეჭერები, ცოტა გაძვირებულა 50 ლარსაც დაო ესე გავიგე. 50 ლარი ვთქვათ პირობითად. თუ მართლაც ასეა, რომ ადამიანს შეუძლია წავიდეს და დადგეს იქ მთელი დღის განმავლობაში, ითხოვოს ის, რაც იდეოლოგიურად მისი არ არის და ეს ყველაფერი გააკეთოს 50 ლარის გამო თუნდაც. ჩვენ ვლაპარაკობთ, ზოგადად ვაფასებთ ბევრი წლის აქციებს და იმ შემთხვევაში 10 ლარიც მოგვისმენია და 20 ლარიც. მაშინ მართლა ხო არ მივდივართ იქამდე, რომ არის სერიოზული პრობლემა ჩვენს ქვეყანაში, რომელსაც ეკონომიკური პრობლემა ჰქვია და რომელსაც თითოეული ოჯახის ისეთი გაჭირვება ჰქვია თუნდაც, რომ როგორც თქვენ ამბობთ, პრინციპებს ივიწყებენ ადამიანები და მიდიან და იმას ითხოვენ, რაც მათ რეალურად არ უნდათ და ითხოვენ ამას 50 ლარის სანაცვლოდ. პრობლემები არის, რა თქმა უნდა, ეხლა ამის აპრების მოყოლა, რომ არა ჩვენ იმაზე რა ქვია ასული ვარ შვეიცარიის დონეზე და ეს რატომ ხდება და ანალიზი არის პრობლემები რა თქმა უნდა, მაგრამ თვითონ მოსახლეობის მიდგომა არის ძალიან სხვანაირი და აი მე გეტყვით რაც არის ეს მიდგომა. ძალიან უბრალო მაგალითს მოგიყვან. სულ შემთხვევით დაემხვა ერთმა ქალბატონმა მთხოვა თანხა შვილის წაყვანა მინდა ამ ტრანსპორტირებისთვის და მერე კონსულტაციისთვის თბილისში ექიმთან. და ნუ კითხე რამდენი ხარ მით უმეტეს ხარ როცა ბავშვი ეხება იმ წუთში შეიძლება არც ქონდა ის თანხა და გამოვართვეს სხვას და მივეცი. და შემთხვევით მომიხდა სხვა თანამდებობის პირთან ურთიერთობა. რაღაცა ძალიან მოკლე დროში. ზუსტად ანალოგიური ტექსტით, ზუსტად ერთი და იგივე იმასაც მიმართა. და ნუ ტელეფონზე რო საუბრობდა და კიო მომზანდითო და მოგცემთო და ნუ მე მივხვდი და მე ვკითხე კიდევ ზუსტად იგივე ქალბატონი იყო, იგივე თანხა მოსთხოვა, მე კონკრეტულად ვკითხე რომ აი რამდენი გჭირდება გზისთვის, რამდენი უნდა იმ კონსულტაცია. ზუსტად იგივე თანხა გამოართვა იმასაც. ნუ ეხლა
არ მინდა არც იმის შეფასება და არც ხვებისაც, მაგრამ ძალიან ბევრი ეგეთი ადამიანი. ძალიან ბევრია. მე არჩევნებზეც ბევრჯერ ყოფილა, როცა შეხვედრები გვაქვს, ვიღაცა დაგიყვანს გვერდზე, საერთოდ არ აქვს იმას ესეთი პრობლემები. მეტნაკლებად ქალაქი გორი პატარა და იცნობდა და აი გეკითხება რომ არ შეიძლება რამეთი რომ დაგვეხმაროთ ამ ფინანსურად ან ესე ან ისე. აი რას მინდა იცით ხაზი გაუსვა ეს მენტალობა შეიძლება არ უნდა ვიცახდე, მაგრამ ვიღაცამ ხო უნდა თქვას, არა? კი, აუცილებელია რომ ვინმე თქვას. ჩვენს ქვეყანაში ეს მენტალობა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. აი აპატიეთ და ღირსება დაკარგა ადამიანმა. აღარ აქვს მნიშვნელობა მეს მის ეკონომიკური პრობლემა ქონია, მეც მქონია, სხვასაც ქონია, არიან ადამიანები, მე რომ ვიცი, უჭირს და როცა ვეხმარები იმას, ნუ მოკლედ გიждებიან და არაფერი არ და რეალობაში ვიცი რომ ნამდვილად უჭირს, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც შეიძლება იმის მიათედიც არ უჭირდეს, აი რაც ვისაც რეალობაში უჭირს და ის ითხოვს. აი რაღაცა ეგეთი ჩამოყალიბდა უკვე ჩვენს ქვეყანაში, მე არ ვიძახი ეს ყველაფერი რამ გამოიწვია. თუმცა ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი რო ხავს ჩვენს ქვეყანას, ეს უკვე ძალიან დიდი პრობლემაა, დამეთანხმებით ამაში ბატონო დავით და თუნდაც ის რომ როგორც თქვენს ნათქვამს ვციტირებ, ღირსება დაკარგეს ადამიანებმა, ამაშიც პრობლემასადმე უნდა ვეძებოთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ ადამიანი იყოს დასაქმებული, ჰქონდეს სტაბილური შემოსავალი, ჰქონდეს კარგი დაზღვევა ჯანმრთელობის თუნდაც იყოს უზრუნველყოფილი ისე როგორც უნდა იყოს უზრუნველყოფილი ნორმალურ ქვეყანაში და ის მაინც ამჯობინებდეს ამ ყველაფერს რომ იღებდეს ტელეფონს და აქეთ-იქით თანხას ითხოვდეს. მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. რაც შეეხება აქციებს, ჩვენ ძალიან ხშირად ვნახულობთ ხოლმე რომ ჩვენს ქვეყანაში იმართება პოლიტიკური მოთხოვნებით აქციები, უფრო ხშირად კი ვნახულობთ დროში გაწელილ, უვადოდ გაწელილ პროცესებს პოლიტიკურს, რომელშიც დიდი ცვლილებები არ არის ხოლმე, თუმცა არასოდეს თითქმის არ გვინახავს მასშტაბური აქციები, მაგალითად პურის ფასების მატებასთან დაკავშირებით. რა სიტყვით? რეალურად რა უნდა ითხოვონ ადამიანებმა იმ მოცემულობაში, სადაც დღეს ვცხოვრობთ? ხო და ზუსტად მაგასთანო მაქვს საქმე, რომ ეს რო იყოს მასიური და ადამიანებს აწუხებდნენ თავიანთი ის მარტო ეკონომიური მდგომარეობა რა, იქ რაღაცა ჯგუფი შეიკრიბებოდა და კონკრეტულად დაუყენებდა იქ სახელმწიფო იქნებოდა თუ რაღაც ორგანიზაცია რომ აი ამას რატომ აკეთებთ ესე, როცა უნდა გაკეთდეს ესე. ხო, აბა ფაქტიურად ეს ისინი აქციები რაზეა იცით? მე მინდა ხელისუფლება, თან გეუბნება, როგორ უნდა წარმართოს ისიც არ ვიცით. პლუს ამას დამატებული ყოველგვარი კანონის გარეშე ითხოვენ ამას, ჩრდილოვან კაბინეტებს ქმნიან და ერთ ადამიანს ანაცვალებენ თელ ქვეყანას, რომელსაც საქართველოსთვის სუდისმეტი არაფერი გაუკეთებია. აი ეს არის ეს ჩვენი მენტალობა და ჩვენი მიდგომა და ვიცი რომ უამრავი გამოხდება ეხლა დაიწყებენ ჩემ ლანდშაფტს, არაუშავს მაგ ყველაფერს გადავიტან, მაგრამ დავახანი და ესენი მიხვდებიან რომ არასწორად დაძებნ. ყველამ თავის საკეთებელი თვითონ უნდა აკეთოს. თვითონ უნდა აკეთოს. სოციალურ დაუცველებზე საუბრობდით, მეგონი ადრეცა მაქვს ნათქვამი, ერთი ქალბატონი მოვიდა ჩემთან, საკმაოდ განათლებული ენაც იცოდა რაღაცა და მოკლედ სამსახური უნდოდა და ერთ-ერთ ორგანიზაციას შევთავაზე და ძალიან გაუხარდათ. ერთ შევახვედრე მოეწონათ ეს ყველაფერი და მითხრეთ რომ აი კონკრეტულად გეტყვი 700 რამამდე ეკნება ხელფასო თუ რას რამამდე და ერთი წელი არისო გარანტირებულიო და მე ჩვენო რეალობაში ვიგებთ რაღაც პროექტი უნდა მოეგო და ჩათვალე 10 წლიანი პროექტია ისო. ისა 5 წლიანი. მოკლედ ძალიან გახარებული იყო ეს ქალბატონი და მოვიდა რამდენიმე დღის მერე დაურემილი და მითხრა რომ მოდის ვიხდიო, მაგრამ უარს ვიძახიო მეო აბიბაზო რატომ უხარე გაკურებული დავჭი და იმიტომ რომ მეო 60 ლარიანი დახმარება მაქვს თვეშიო და მე ეს ხელფასი რომ დამეფიქსირდებაო იმას ეს დაკარგავო ამას. თუ მე ვთხარი გაიდეთ მამიშვილო 60 ლარიანი შენ რაც უნდა მიიღო 10 წლის განმავლობაში, ერთ წელიწადში იღებ ამ ყველაფერს და მით უმეტეს აგერ თითქმის 95%-იანი გარანტია რომ გრანტს იგებ და ჩვეულებრივად გააგზელე მერე წლები მუშაობ. არა, ეს მირჩენიო და წავი. ნუ ახლა აბა შეაფასე. ხო მართლით ბატონო დავით, რომ ესეც სახელმწიფოს შეცდომაა.
ის რომ თუნდაც შრომის უნარიან ადამიანებს, ვისაც შრომა შეუძლიათ, სოციალური დახმარება ენიშნებათ. ის რომ ადამიანებს, მაგალითად, ახლა რაზეც ისაუბრეთ, ეს მე თვითონაც გადამხდა თავს, როდესაც მივედი ერთ-ერთ ოჯახში, სადაც ერთი ადგილობრივი გორელი ქალბატონი მახვდა გვერდით და გოგონას ოჯახში შესთავაზა ჩემ გვერდით მყოფმა ქალბატონმა სამსახური და მან უარი განაცხადა იმ მოტივით, რომ ის დაკარგავდა სოციალურ დახმარებას. თუმცა მეორეს მხრივ რომ შევხედოთ, დავუშვათ მე რომ ვარ დასაქმებული, სახელმწიფო არ მთავაზობს იმ დაზღვევის პაკეტს, როგორც რიგით ადამიანს, თუ დავუშვათ სამსახური არ მომცემ შესაბამის დაზღვევას, სახელმწიფო არ მთავაზობს იმ პაკეტს, რომელთაც სოციალური დაუცველები სარგებლობენ. ხომ არ არის ესეც გარკვეული მიზეზი იმისა, რომ სწორედ ადამიანებს ურჩევნიათ, რომ სოციალური დაუცველი სტატუსი ჰქონდეს და გარკვეული სიკეთეებით ისარგებლოს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსგან. მოკლედ, ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანები არჩევენ სახლში ჯდომას და სოციალური დახმარების აღებას ნაცვლად იმისა, რომ მათ იმუშაონ და ღირსეული შემოსავალი ჰქონდეთ ამ მხრივ, ეს არის სახელმწიფოს პრობლემა. ანუ აქამდე უნდა მივიდეთ, რომ სადღაც ხელისუფლება უშვებს შეცდომას, როდესაც შრომის უნარიანი ადამიანი ამბობს 700 ლარიან ანაზღაურებაზე უარს იმ მოტივით, რომ არ დაკარგოს 60 ლარიანი სოციალური დახმარება. ზუსტად მაგაშია საქმე, აი ეს პროგრამები საერთოდ გადასახედი არის, მე თუ მკითხავთ. ისევ ხას გაუსმენ, რომ გამომიხდებიან უამრავი ოპონენტები. მე ცოტა მეტი ვიცი ამ თემებში, 15 წელი მომიწია ჯანდაცვის სისტემაში მუშაობა და ვფიქრობ, ნამდვილად გადასახედია სოციალურიც და ჯანდაცვის პროგრამებიც. და ის დაზღვევის პაკეტები, რომელიც არსებობს უკვე მიდიოდა იქით, რომ ჩვენ არა სახელმწიფოს უნდა გაეცა კონკრეტულად ამ შემთხვევაში მე მაქვს საუბარი ის პროგრამები, რომელიც სოციალური და ჯანდაცვით ეხმარება მოსახლეობას, არამედ სადაზღვეო კომპანიებს უნდა ემუშავა და ადგილობრივი მონაწილეობა უნდა მიეღოთ. ნუ მოკლედ ეს თემები არის ნამდვილად გადასახედი, მაგრამ ერთ რამეს გაუსვა. ამდენი აქციებისა და ერთ კაცზე გადაყოლილი ქვეყნის შემთხვევაში მართლა ვერ ძდება ვეღარც ხელისუფლება, მე ვფიქრობ და ალბათ ის გარკვეულად კარგად და ნორმალურად ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანები, რომლებმაც აუცილებლად უნდა გადახედოთ ეს ეკონომიურ პოლიტიკასაც, ამასთანავე უნდა გადაიხედოს ჯანდაცვის პოლიტიკა, სოციალური, ეს ყველაფერი უნდა გადაიხედოს. მე ვიცი, არის წლიანი გეგმა მთავრობას აქ შემუშავებული, მაგრამ ეს არის უფრო ასე ვიტყოდი სტრატეგია არის. კონკრეტულად უკვე აი ტაქტიკაზე უნდა გადავიდეთ, ესე რომ ვთქვა და ლოკალურად სხვადასხვა ეს თემები უნდა გადაიხედოს და ფიქრობ გამოსავალი ის იქნება, რომ სტატისტიკასთან ერთად შესწავლილი უნდა იყოს კონკრეტული ადამიანების მდგომარეობა და მაგის მიხედვით უნდა დაალაგდეს ის პროგრამები, რომელიც ემსახურება აი მაგალითად წეგან, როდესაც ვახსენე, რომ არც ისე ხშირად ვხედავთ ხოლმე აქციებს, რომელიც კონკრეტულად ფასების მატებასთან დაკავშირებით ხორციელდება, რა თქმა უნდა აღსანიშნავია, რომ ყველაზე, ასე ვთქვათ, ორგანიზებულები ამ საკითხში არიან ხოლმე მძღოლები და უფრო მეტად ტაქსის მძღოლები. როდესაც საწვავის რამოდენიმე აქცია მოეწყო საწვავის ფასის მატებასთან დაკავშირებით. მე მახსოვს ევროპული საქართველოს მიერ გამართული აქციას, როდესაც ისინი აქციის ფასის შემცირებას ითხოვდნენ საწვავისას და კი არ ვიცი ეს როგორ ხდება ეკონომიკურად, მაგრამ რეალურად რომ ეს შედეგს მოიტანდა, ფაქტია. ზოგადად ძალიან ხშირად ოპონენტები ჩვენს ეთერში საუბრისას გაკრიტიკებენ ხოლმე, აკრიტიკებენ ხელისუფლებას გადასახადებთან დაკავშირებით, ზოგადად გადასახადებთან დაკავშირებით, მათ შორის მაგალითად დამატებითი ღირებულების გადასახადსაც ხშირად ახსენებენ ხოლმე, რომ სწორედ აი ეს გავსი გადასახადები თუ შემცირდება, აი ამ პერიოდში მაინც, როდესაც ქვეყანა მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში, რაზეც ცოტა ხნის წინ თქვენ საუბრობდით, შესაძლებელია, რომ
ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობა დასტაბილურდეს. ჩვენ ახლა ძალიან დიდი იმედი გვქონდა მაგალითად ტურისტული სეზონისა, როდესაც ვამბობდით რომ უამრავი ტურისტი ჩამოვა რაღაცა შემსუბუქდა რეგულაციები და ასე შემდეგ, ყველას ჰქონდა გარკვეული მოლოდინები. თუმცა, რამდენად უნდა გქონდეს ახლა კიდევ მომავალში მოლოდინი ტურისტების შემოსვლისა ქვეყანაში, სადაც 2 თვის განმავლობაში 2 ტურისტი მოკლეს, ეს კიდევ ცალკე თემაა. ნუ ყოველ შემთხვევაში ზამთრის პერიოდში რომ ტურისტის ნაკლებობა გვექნება, ეს ალბათ მოსალოდნელია COVID სიტუაციიდან გამომდინარეც. და აი ამ ყველაფრის ფონზე ხომ არ თქვენ მესმის ახლა რომ ადგილობრივ ხელისუფლებას წარმოადგენთ და ეს პირდაპირ ცენტრალური ხელისუფლების გადასახედი თემა, მაგრამ როგორ ფიქრობთ, უნდა გადახედოს თუ არა ხელისუფლებამ თუნდაც გადასახადების ნაწილს, რეალურად შეამსუბუქებს თუ არა ეს დღევანდელ მდგომარეობას? თუნდაც იგივე გადასახადების ფისკალურ პოლიტიკას ნამდვილად ამ ეტაპზე გადახედვა არ სჭირდება, ეს ჩემი აზრია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ტურიზმი წელს ბევრად უკეთესი იყო ვიდრე შარშან, მაგრამ ნუ აი ეს კვლელობებიც მოხდა, ნამდვილად ხაზგაუსმევ, რომ ძალოვანმა სტრუქტურებმა ძალიან მოკლე ხანში გახსნეს ეს საქმეები, მაგრამ ერთ რამეს გაუსმევ ხას, რომ რაღაცა პრევენციული ზომები უნდა იყოს მიღებული, რომ ანალოგიური არ მოხდეს. ამას მე მაგალითად აი ვიტყოდი ახლა არ ვიცი რამდენად დამეთანხმებია ძალოვანი სტრუქტურები, მაგრამ უფრო მეტი კამერები უნდა იყოს განთავსებული ქალაქში და მე ვფიქრობ, რომ უნდა შემოღებული იყოს ცალკე სამსახური, რომ ვიღაცა მთელი დღის განმავლობაში ამ კამერებით აკონტროლოს სიტუაცია და ეს მე ვფიქრობ, რომ არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ყურადსაღები უნდა იყოს. აი თუნდაც ახლა იქ როცა მოხდა ტურის სანაპიროზე ვიღაცის ჩაყვანა, ესეც უნდა გამოჩენილიყო, ყოფილიყო იქ კამერა, ეს დანახულიყო, მერე იქ პატრული გაიგზავნებოდა, ამასთანავე იმაში მიწისქვეშა გასასვლელში რომ სვავდნენ, ესეც მიუღებელია, ხო? საზოგადოების თავშეყრის ადგილებში ეს და აი ამისი პრევენციული ზონები რომ ხდარიყო, მე ვფიქრობ, რომ ეს ფაქტები არ მოხდებოდა. რაც შეეხება რომ გადასახედი არის ეს პოლიტიკა ფისკალური, ამაზე მე ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული გაკეთებული არის ამ მოსახლეობისთვის და მეწარმეებისთვის უამრავი შეღავათებია გაკეთებული. რა ვიცი, ხლა თვითონ ამ პანდემიის პერიოდშიც იგარებზე სახელმწიფომ და მუნიციპალიტეტებმა უარი თქვა, საურავებზე უარი თქვა, ბანკების სესხებზე იმ პროცენტებს სახელმწიფო იხდის და ასე შემდეგ და ხლა ამის დაუნახაობა არ შეიძლება. აქ არის უბრალოდ მე ისე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის და იმ მეწარმეების არასწორი მენეჯმენტი და არასწორი მიდგომა ამ ეკონომიკის პოლიტიკისადმი. აი ეს არის ჩემი აზრი ამ შემთხვევაში და აი ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, თუ მაინდა-მაინც ახლა ყველაფერში სახელმწიფო ჩაერია, აღარ იქნება უკვე ის თავისუფალი სახელმწიფო, ხო? მაშინ სოციალისტურში გადავართ. ჩვენ არა ვართ სოციალისტური და მით უმეტეს ან კომუნისტურ დაემსგავსება და თვითონ ამ შემთხვევაში მოსახლეობამ უნდა ისწავლოს თავიანთი ცხოვრების და თავიანთი ბიზნესის მართვა. ის ფისკალური პოლიტიკაშიც თუ არის მართლა რაიმე გადასახედი, ეს უნდა იყოს გონივრულად შეფასებული სპეციალისტების მიერ და დადებული და არა ისე რომ ვთქვათ, რომ არა ეს უნდა გავაუქმოთ, რომ გავაუქმოთ, მერე ბიუჯეტი რით უნდა შეიცვალოს, ხო? მაშინ სახელმწიფო აღარ იქნება. ძალიან ბევრი ნიუანსია ისეთი, რომელიც მოითხოვს ძალიან ფრთხილ მიდგომას. ამიტომ არის საჭირო, რომ უფრო სერიოზული სპეციალისტები არა ის ყველამ რო ექსპერტი დაირქვა დასწრენ და გადაწყვიტონ ეს ყველაფერი და უნდა იყოს დასაბუთებული. მე ვფიქრობ, ცუდი არ იქნება, რომ ამ თემებში უცხოეთიდან ცნობილი სპეციალისტი იყოს ჩამოყვანილი და მასთან ერთად ადგილობრივმა სპეციალისტებმა იმუშაოს. ეს აუცილებელი ეკონომიკის, ასე ვთქვათ, გაცოცხლება, გაჯანსაღება ძალიან აუცილებელია. რაც ახლა აი ამ 9 წელში გაკეთდა, მე
აი ნეიტრალური პოზიციებიდან ფაქტიურად სოფლის მეურნეობა აღარ არსებობდა მიწასთან აღარ ქონდათ ხალხს შეხება კახეთში ურთეს აღარ იმართებოდა აგერ კახეთში აჩერკინოში არჩი ბაღები აჩეხეს და მოტრიალდა იცევ ხალხი ბაღები გაშენდა უამრავი პროექტები არის დიდი მილიარდობით თანხები გამოყო სახელმწიფო ამის და ესე რა ქვია დასახარებლად და რა უნდა გააკეთოს სხვა სახელმწიფო ხო მე ჩემი აზრი საერთოდ რა იყო იცი რომ ის სპეციალისტები რომლებიც აი თუნდაც წარმოებაში უნდა მუშაობდნენ ასობის ნორმაში გადამზადებული იყო პროექტში იქ სადაც მაგალითად აი სოფლის მეურნეობა ყვავის ხო იქ გადამზადებული იყო ვინც აი ამ დარგში უნდა იმოღვაწეოს მაგალითად ბრეწლობის და შესაბამისად იმ უცხოეთის ქვეყანაში სადაც ის დარგი არის აყვავებული და რა ვიცი ეს რა თქმა უნდა ჩემი აზრია ეს არის ძალიან ზოგადი ფასება მაგრამ მე სიამოვნებით მივიღებ მე მაქვს გარკვეული განათლება ეკონომიკას და იურისპრუდენციაში რომ მივიღო მონაწილეობა ამ თემების განხილვაში და ჩემი აზრით გამოვთქვა რაც არის ჭეშმარიტი რაც აუცილებელია და რაც შეესაბამება დღევანდელ სიტუაციას აუცილებლად იმ აზრმა უნდა გაიმართოს დიახ, მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით, ნამდვილად არის გადასახადი ეს თემები და რაც უფრო მალე გადაიხედება, მით უკეთესი, რადგან ადამიანებისათვის ყოველდღიურად თუნდაც ის 10 თეთრით გაძვირებული პროდუქტები საერთო ჯამში საკმაოდ მძიმეა და ამის შესახებ, აი ჩემს გარშემო მაგალითად ყველა საუბრობს უკვე რომ ფიზიკურად შეუძლებელი ხდება ყოველდღიურად თუნდაც პურის ყიდვა ადამიანებისათვის და ეს არის ძალიან მძიმე რეალობა. წესით ჩვენს ქვეყანაში მსგავსი პრობლემები უკვე კარგა ხნის მოგვარებული უნდა გქონდეს, თუმცა თუ ამბობთ რომ ამაზე კიდევ ერთხელ სპეციალისტები უნდა დააჯდნენ და გაიარონ ეს საკითხები, მე ვფიქრობ რომ სწორედ ასეც თუ მოიქცევიან ძალიან კარგი იქნება. მადლობა მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ იმისათვის რომ მიღებდით გადაცემაში მონაწილეობას და დაგემშვიდობთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის და სრულიად გეთანხმებით რომ აუცილებელი არის ამ თემებზე მუშაობა, მიდგომა, მაგრამ ერთსაც გაუსვევ ხას რომ ოპოზიცია და ეს ადამიანები რომლებიც პროტესტს გამოთქვავენ აი ხლა ერთი მართლა არ მიმაჩნია რა სწორად რომ ერთი ადამიანის პრობლემა თუნდაც ის სამართლიანიც იყოს რომ ამხელა მასშტაბით მოახვიო ქვეყანას მე ჩემი აზრია ამას გამოთქვა მით უმეტეს ყველაფერი კაუნის ფარგლებით არის და მათ უნდა უკანონო ყველაფერი გააკეთონ და ეს ყველაფერი ეკონომიკასაც აფერხებს და პლუს დამატებული ძალიან ქაოსს ქმნის უკვე ქვეყანაში. რაც ყოველთვის შეაფერხებს ყველანაირ განვითარებას ჩვენს ქვეყანაში. დიახ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ იმისათვის რომ მიღებდით გადაცემაში მონაწილეობას ნახვამდის. დიდი მადლობა.